მარიამ ვაშაძე. მოამბე. შაბათს 21 საათზე. წმინდა ცეცხლის რიტუალი ქრისტეს აღდგომის ტაძარში, დიდი შაბათი იერუსალიმში და რამდენიმე საათი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულამდე. საქართველო გილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღესასწაულს. ქრისტოს ვასკრესა. ფესახის იგივე პასექის დღესასწაული დასრულდა, როგორ აღნიშნავენ ამ დღეს ქართველი ებრაელები. აუცილებელი არის, რომ იყოს ოჯახში მაცა, ეს ხარაზოთი, ხედავთ თქვენ ლაპტას, ეს მზადდება მაცით. სავალდებულო ტექნოლოგიების ახალი ეტაპი, ვის ექნება 1 ივლისიდან ავტომობილების ინსპექტირების ვალდებულება. ამერიკა მექსიკის საზღვრის უსაფრთხოებისთვის შეერთებული შტატების ეროვნული გვარდიაა მობილიზებული. ამერიკის პრეზიდენტის გადაწყვეტილება და მექსიკის ლიდერის მიმართვა ტრამპს. არავის აქვს უფლება ცილი დასწამოს მექსიკელ ხალხს. თითქოს მათ უბედურება მოაქვთ ამერიკისთვის. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 21 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. დღეს ნებისმიეულის დიდი შაბათია იერუსალიმში ქრისტეს აღდგომის ტაძარში წმინდა ცეცხლის რიტუალი შესრულდა. წმინდა მიწაზე ტაძარში ათასობით პილიგრიმს შორის ქართველი მომლოცველებიც იყვნენ. წმინდა ცეცხლს საქართველოში ღამით ჩამოაბრძანებენ და აღდგომის ლიტურგიის დროს ყველა ტაძარში გავრცელდება, რის შემდეგაც მორწმუნეებს მისი სახლში წაღების საშუალება ექნებათ. ლიზა ციკლაური იმყოფება იერუსალიმში და ახლა მოამბის ეთერში ისაუბრებს. წმინდა ცეცხლი იერუსალიმიდან საქართველოში ქართველი მომლოცველების ნაწილმა უკვე წამოაბრძანა. ისინი თბილისში დაახლოებით 12-ის ნახევრისთვის ჩამოვლენ. დღეს განსაკუთრებული ხალხმრავლობა იყო მაცხოვრის ტაძარში, ათასობით პილიგრიმი შეიკრიბა. მას შემდეგ, რაც იერუსალიმის პატრიარქმა კუვუკლიდან გამოაბრძანა ცეცხლი, ტაძარში შეკრებილა მომლოცველებმა ერთმანეთს სხვადასხვა ენაზე მიულოცეს აღდგომის დღესასწაული. დეტალებს ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. გზა, რომელიც მორწმუნეებმა აღდგომის ტაძრამდე მისასვლელად გაიარეს, ბევრისთვის გამთენიისას. ბევრისთვის კი გუშინ ღამით დაიწყო. წმინდა ცეცხლის რიტუალის საკუთარი თვალით ხილვას ყოველწლიურად რამდენიმე ათასი ადამიანი ელოდება. თავდაპირველად ტაძარში სანთლის ცვილი მიიტანეს, რომლითაც კუვუკლიის კარი დაილუქა. უქს მაცხოვრის საფლავის მცველები მხოლოდ იერუსალიმის პატრიარქის მიბრძანებამდე რამდენიმე წუთით ადრე ხსნიან და მომლოცველებს ურიგებენ. იერუსალიმში მოლოდინმა პიკს მაშინ მიაღწია, როცა მართლმადიდებელ არაბთა ლოცვის დრო დადგა. წითლებში გამოწყობილები აღდგომის ტაძარს ტამტამების რიტმში საზეიმო ყიჟინით მიუახლოვდნენ. ჩვენი რწმენა მართალია ისმოდა მაცხოვრის საფლავამდე მიმავალ გზაზე მათი შეძახილები. მორწმუნეებმა იერუსალიმის მართლმადიდებელი პატრიარქი ტაძრამდე ზარების რეკვის თანხლებით გააცილეს, რაც მიწაზე ქრისტეს მოსვლას განასახიერებს. განმოსვის რიტუალის შემდეგ კვართით შემოსილი თეოფილე მესამე მაცხოვრის საფლავზე შებრძანდა. კუვუკლიის კარი წმინდა ცეცხლის მოლოდინში დაიხურა. მართლმადიდებელთა ნაწილის რწმენით წმინდა ცეცხლის გარდამოსვლა თბილისის დროით ზუსტად 15 საათსა და 16 წუთზე აღსრულდა და ტაძარში შეკრებილები კიდევ ერთხელ გახდნენ მართლმადიდებლური სამყაროს ნაწილისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღის მომსწრენი. მორწმუნეთათვის წმინდა ცეცხლი ტაძარში რამდენიმე წამში გავრცელდა და უფლის მიწიერი ცხოვრების წლების ნიშნად საგანგებოდ შეკრულ 33 სანთელზე ტაძარში შეკრებილთა ხელში აინთო. მათ შორის იმ ათასობით ქართველი პილიგრიმის ხელშიც, რომელიც იერუსალიმში საგანგებოდ ჩავიდა. ყველას აღიხსოს ღმერთმა ნამდვილად მე რამდენი თავარ მაგრამ აღთოვანებული ვარ ამ დღით. შვიდობა ყველას, შვიდობა მსოფლიოს. ქრისტე ამდგა გილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღესასწაულს. ქრისტოს ვასკრესა. დაგილოცავთ ოჯახს. სულიად საქართველოს გილოცავთ. საქართველო გილოცავთ. ტაძარში შეკრებილი მომლოცველები ცეცხლს ერთმანეთს უნაწილებდნენ და უფლის აღდგომის მოლოდინში გარშემოყოფებს მართლმადიდებელთა ნაწილის რწმენით სასწაულის აღსრულებას ულოცავდნენ. მე სერბეთიდან ჩამოვედი, მინდოდა საკუთარი თვალით მენახა წმინდა ცეცხლის რიტუალი. ხელში ჩემი წილი ცეცხლი მიჭირავს, რომელიც დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გავრცელდება. გილოცავთ მაცხოვრის აღდგომას. ეს ნამდვილი სასწაულია, სიტყვები არ მყოფნის იმის გამოსახატავად, რასაც ახლა ვიგრძნობ. ყველა მორწმუნეს ვულოცავ ამ დიდ დღესასწაულს.
აღდგომის ტაძრიდან ცეცხლი პირველად ბეთლემში, მაცხოვრის შობის ტაძარში მიდის. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ჩასულ დელეგაციებს კი საკუთარ ქვეყნებში მიაქვთ. მორწმუნეები ჩაუქრობლად ცეცხლს შორ მანძილზე ხშირად ატარებენ. 1400 კილომეტრზე მოაქვთ ანთებული სანთლები ქართველ პილიგრიმებს. შეუძლებელია დიდი სიხარულის გადმოცემა, რაც ახლა გულმა იგზო და შეიგზო. მინდა მიულოცო ჩვენს უწმინდეს. მიულოცო სრულიად ჩვენს წმინდა სინოდს, მღვდელმთავრებს, სამღვდელოებას, დიაყვნებს, სრულიად საქართველოს და სრულიად სამართლმადიდებლობას. ქრისტე აღსდგა, გაიხარო და გამრავლეთ. მერქვა დაღლოცოთ. ვიყავით ტაძარში, მოვილოცეთ, ნახეთ, ვიხილეთ ცეცხლის გარდამოსვლა და ძალიან ბედნიერი ვარ, ემოციებს ვერ ვგვალა. გილოცავთ სულ მრავალს დაესწარით. მომლოცველები აღდგომის ტაძარში ღამით კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან და სააღდგომო ღვთისმსახურებას დაესწრებიან. ღამით ღვთისმსახურება მაცხოვრის ტაძარში 12 საათზე დაიწყება. იერუსალიმში დარჩენილი ქართველი მამებიც მიიღებენ მსახურებაში მონაწილეობას და გამთენიისას უკვე მორწმუნეების ზიარებას მიიღებენ. ლიზა ციკლაური საუბრობდა იერუსალიმიდან. დღე, როდესაც მთავარანგელოზმა გაბრიელმა ღვთისმშობელს ახარა, რომ მისგან ძე ღვთისა იშვებოდა. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო წირვა ჩატარდა. წელს მორწმუნეებისთვის 7 აპრილი განსაკუთრებულია, რადგან ხარების დღესასწაული ვნების შვიდეულის დიდ შაბათს დაემთხვა. ეს კი იშვიათად ხდება. დღესვე სვეტიცხოველში საზეიმო ლიტურგიის დასრულების შემდეგ ტრადიციულად მცხეთის კურთხევის ცერემონია შესრულდა. ხარება დღე, როდესაც სახარების მიხედვით მთავარანგელოზი გაბრიელი ღვთისმშობელს ქალაქ ნაზარეთში გამოეცხადა და ახარა, რომ მისგან იშვებოდა ძე ღვთისა და კაცობრიობის მაცხოვარი. ქრისტიანულ რელიგიაში დღევანდელი დღე 12-დან ერთ-ერთ საუფლო დღესასწაულებს შორისაა. ამის შესახებ კათოლიკოს პატრიარქმა თავის დღევანდელ ქადაგებაშიც აღნიშნა. ილია მეორემ საზეიმო ღვთისმსახურება თბილისის სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა, რომელიც ღვთისმშობელ მარიამის მიძინების სახელობის ეკლესიაა. წირვის ბოლოს კი მრევლს ხარების დღესასწაული მიულოცა. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. ეს დღესასწაული იმდენად დიდია, რომ ჩვენი წინაპრები ამბობდნენ, მე გამიგონია მათგან, რომ ჩიტიც კი ბუდეს არ იკეთებს ამ დღესასწაულზე. ყოველ 15 წელიწადში ერთხელ ხარების დღესასწაული ვნების შვიდეულს ემთხვევა. წელს სწორედ ასეთი გამონაკლისია. ხარება დიდ შაბათს დაემთხვა და ამიტომ მართლმადიდებელი მრევლისთვის ერთსა და იმავე დროს დიდი სიხარულისა და მწუხარების დღეა. ამასთან ხარება ქრისტიანულ რელიგიაში კაცობრიობის ხსნის დასაწყისად და ღვთის დაფარული საიდუმლოს გამოცხადების დღესასწაულად მიიჩნევა. შეიძლება ამ დღეს ასე დავარქვათ, რომ ხარება, როდესაც მოსაწყობი მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე, სიმბოლურად და ასევე დღევანდელი დღე დიდი შაბათი, ანუ ჯოჯოხეთის მოსელში ჩასული მაცხოვარი რაღაც სიმბოლური დღესასწაულია. მესამე წელია ხარების დღესასწაულზე საზეიმო წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირები მცხეთის ქუჩებში გამოდიან და ქალაქს აკურთხებენ. ეს ძველი ტრადიციაა, რომელიც სათავეს ჯერ კიდევ მე-11 საუკუნიდან იღებს. საქართველოს მაშინდელმა პატრიარქმა მელქისედეკ პირველმა ამ რიტუალის შესრულება ანდერძად დაიბარა. თავის მხრივ ანდერძს ისტორიული ქვეტექსტი აქვს. ჯერ კიდევ მე-4 საუკუნეში წმინდა ნინოსა და მირიან მეფის კურთხევით სწორედ ხარება დღეს მცხეთაში ხე მოიჭრა, რომელსაგანაც სამი ჯვარი გაკეთდა და მცხეთის გორაკებზე კერპების ადგილზე აღიმართა. ეს ტრადიცია საუკუნეების განმავლობაში მივიწყებული იყო. სანამ 2014 წელს პატრიარქმა ილია მეორემ ყოფილ სატახტო ქალაქს წმინდა ქალაქის სტატუსი მიანიჭა და მელქისედეკ პირველის ანდერძის შესრულების კურთხევა გასცა. დღეს ამ რიტუალის შესასრულებლად მცხეთაში პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო იმყოფებოდა. ეს იყო მე-11 საუკუნეში პატრიარქმა მელქისედეკმა პირველმა დაარსა ეს დღე მცხეთის კურთხევის ხარების დღესასწაულზე და მრავალი საუკუნე სრულდებოდა ეს წესი, მაგრამ ეგზარქოსობის პერიოდში შეწყდა ამ ტრადიციის აღსრულება და კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ აღადგინა. აი დღეს ჩვენ ვასრულებთ ამას, ვაკურთხებთ მცხეთას. დღევანდელ დღეს ხარების დღესასწაულთან ერთად მთავრდება ვნების კვირეულიც. გვიანღამით საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიებში სააღდგომო ლიტურგიის შესრულება დაიწყება. ხალხი მართლმადიდებლური სამყარო უდიდეს დღესასწაულს ქრისტეს აღდგომას იზეიმებს.
იუდეველებისთვის დღეს ფესახის იგივე პასექის დღესასწაული სრულდება. ებრაელთათვის ეს დღესასწაული ეგვიპტელთა მიერ 400 წლიანი მონობისგან თავის დაღწევას და თავისუფლების მოპოვებას უკავშირდება. პასექის პირველი და მეშვიდე დღე უქმია, იკითხება ლოცვები, მზადდება სადღესასწაულო კერძები. სუფრის მთავარი სიმბოლო უფუარი პური მაცაა, რომელსაც მორწმუნეები სადღესასწაულო დღეების განმავლობაში მიირთმევენ. სხვა რა ტრადიციებს უკავშირდება პასექი და როგორ აღნიშნავენ მას ქართველი ებრაელები? ნახეთ გიორგი გიგანის სიუჟეტში. 8 დღიანი პასექი დასრულდა. დღესასწაული, როცა ებრაელები ეგვიპტელთა მონობიდან გათავისუფლებას ეიმობენ. პასექის, ანუ ფესახის დღესასწაული ერის ფიზიკური და სულიერი გადარჩენისთვის ებრაელთა მადლიერების ნიშნად დაწესდა. აქედან იწყება ებრაელი ერის გაჩენა, დაბადება და ჩამოყალიბება. როგორც ერი, როგორც ხალხი, როგორც მორწმუნე და მერთხმერთზე მინდობილი ხალხი. სიტყვა ფესახ გვერდის არიდებას ნიშნავს. მოსეს 5 წიგნეულის მიხედვით უფალმა პირველშობილ ყრმათა გადარჩენისთვის ებრაელები გააფრთხილა, რომ სახლის კარი ბატკნის სისხლით დაენიშნათ და ამით სიკვდილის ანგელოზი აერიდებინათ. ისრაელი ხალხი, რომელიც იყო მონობაში 400 წელი ეგვიპტეში, გამოვიდა უმსხვერპლოდ გამოვიდა და უსისლოდ გამოვიდა თავისუფლებაზე და 40 წლის ხეტიალის შემდეგ ჩამოყალიბდა როგორც ხალხი და შევიდნენ თავის ქვეყანაში. ღმერთმა შექმნა თავისთვის ხალხი, რომელიც იქნება მისი მოსამსახური და მისი საყვარელი ხალხი. ფესახის დღესასწაულს ტრადიციულად აღნიშნავს თბილისელი მუსიკოსის როლან ჯანაშვილის ოჯახი. სადღესასწაულო სუფრის განუყოფელი ნაწილია მაცა, უფუარი პური. ტრადიცია მოგვითხრობს, რომ ეგვიპტიდან გამოსვლისას ყოფილი მონები ისე ჩქარობდნენ, რომ ცომს საფუარს აღარ უკეთებდნენ და ხმიადებს აცხობდნენ. როგორც ყველა ებრაელის ოჯახში, ესეთი თქვათ ვარდებულება არის ყველა ებრაელის, რომ შეხვდეს ფესახს. აუცილებელი არის, რომ იყოს ოჯახში მაცა, ეს ხარაზოთი, ხედავთ თქვენ ლაფტას, ლაფტა ქვია, ეს მზადდება მაცით. დღესასწაულის დღეებში ყველაფერი სწორედ მხოლოდ უფუარი ცომისგან მზადდება. ფესახს უფუარობის დღესასწაულსაც უწოდებენ. 40 წელი ძალიან იტანჯეს, ძალიან ისე მოუვიდათ ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს შედეგია იმისი, რომ დღეს ისრაელი არის თავისუფალი, ისრაელი არის ძალიან მაგარი სახელმწიფო და მე მინდა ეს საქართველო ვიხილო ხვალ. ფესახი ებრაელთა სამპილიგრიმულ მომლოცველობით დღესასწაულთაგან ერთ-ერთია, როცა ისინი იერუსალიმის ტაძარს მოილოცავენ. ფესახი ებრაული კალენდრით გაზაფხულის ბუნიაობის შემდეგ დგება და მარტში ან აპრილში აღინიშნება. მორიგი დაკავება საოკუპაციო ზოლში რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ რუსმა სამხედროებმა სოფელ აძვიდან 2 ადგილობრივი გაიტაცეს. მოხდარს ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც. ნინო ფისაძე ჩაგვართვება დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ? დიახ, რუსის სამხედროების მიერ საქართველოს 2 მოქალაქის დაკავება სავარაუდოდ საოკუპაციო ზოლის მოსაზღვრე სოფელ აძვის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. ელდარ გუნდიშვილი და თემურ კასიევი არიან დაკავებულები. ჩვენ ვერ შევძელით დაკავებულების ოჯახის წევრებთან გასაუბრება, რადგან ისინი ამ დროისთვის სახლში არ იმყოფებიან. რაც შეეხება დაკავებულების თანასოფლელებს, ისინი კამერების წინ დაკავების დეტალებზე არ საუბრობენ და ისინი ფიქრობენ, რომ კამერების წინ ამაზე საუბარი ხელს შეუშლის გათავისუფლების პროცესს, თუმცა პირად საუბრებში ისინი ამბობენ, რომ თემურ კასიევი იყო ოკუპირებული სოფელ აძვის თავიდან, ის თბილისში ცხოვრობს და ის ცდილობდა სწორედ გადასვლას ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ხოლო ელდარ გუნდიშვილი, რომელიც აძვის მკვიდრია, მას აცილებდა. ისინი თავდაპირველად სოფლის სასაფლაოზე იყვნენ ასული და შემდეგ უკვე, როგორც გითხარით, იმ დროს, როდესაც ისინი ცდილობდნენ გადასვლას ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მათი დაკავება მოხდა. ფაქტობრივად თვითმხილველი არ ყავს, აქედან გამომდინარე ჩვენ დაზუსტებით იმის თქმა, თუ რა ტერიტორიაზე მოხდა მათი დაკავება ვერ შევძლებთ. მომხდართან დაკავშირებით უკვე ჩართულია ცხელი ხაზი ევროკავშირის მეშვეობით დაწყებულია მოლაპარაკებები ოკუპირებულ ცხინვალთან. დაკავებულები თავდაპირველად რუსულ სამხედრო ბაზაზე გადაიყვანეს და ისინი ამ დროისთვის უკვე ცხინვალის დროებითი დაკავების იზოლატორში არიან გადაყვანილი. 2 ადამიანია დაკავებული, საერთოდ არავინ არ იცის რა ადგილიდან წაიყვანეს, როგორ იყო, თვითონ ოჯახის წევრებმაც არ იციან. ეს ტერიტორია ესაზღვრება
სოფელი ეგერთი აძვისთავი. ისინი აკონტროლებს ოსების ტერიტორია არის, მაგრამ მაინც ჩვენები ვერ გადადიან, ისინი ვერ გადმოდიან. ბოლო წლების განმავლობაში სოფელ აძვის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც სასაფლაოებზე, ისევე ეკლესია მოყოლილია საოკუპაციო ზოლში და ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ხშირია გატაცების შემთხვევები. ადგილობრივ მოსახლეობას წელსაც, როგორც აღდგომის დღესასწაულზე, ასევე ორშაბათს საფლავებზე გასვლა მოუწევს სამართალდამცავების პატრულირების ქვეშ. მადლობთ ნინო ფისაძე იყო. ჰესების მშენებლობა გააპროტესტეს დღეს რაჭაში ონის კასკადის წინააღმდეგ შეკრებულ ადგილობრივებს სვანეთიდან და თბილისიდან ჩასული მოქალაქეებით შეუერთდნენ. მოსახლეობა სერიოზულ საფრთხეებზე საუბრობს და ჰესების მშენებლობას დაუშვებლად მიიჩნევს. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის რეგიონში ონის მუნიციპალიტეტში მდინარე ერიონზეა დაგეგმილი. ჰიდროკასკადის საპროექტო ზონაში ქალაქ ონთან ერთად რამდენიმე სოფელიც ხვდება. რა საფრთხეებსა და რისკებზე საუბრობენ ადგილობრივები და რა პოზიცია აქვთ ექსპერტებს და არასამთავრობოების. ნატალია ბერულავას სიუჟეტი. რაჭა არც პირველი და სავარაუდოდ არც უკანასკნელი რეგიონია, სადაც ჰესების მშენებლობას უპირისპირდებიან. აქციაზე, რომელზეც ონის მოსახლეობასთან ერთად სვანეთიდან ჩამოსული მხარდამჭერებიც იყვნენ, კიდევ ერთხელ უთხრეს არა ონის კასკადს, რომელიც შეკრებილი მოსახლეობის თქმით რეგიონს ეკოლოგიური კატასტროფით ემუქრება. ვაპროტესტებთ იგივე გვირაბის მშენებლობას დასახლებულ პუნქტთან 1 კილომეტრში, ასე სიახლოვეს და ვთვლით, რომ ჩვენი სოფლებისთვის ეს იქნება მეტად საზიანო და გამოიწვევს მთელ რიგ ცვლილებებს, რომლებიც შეიძლება ჩვენთვის ძალიან დიდი ზარალის მომტანი იყოს. ჩვენ რაჭასთან ქედი გყობს, თორემ პრობლემა და გული საერთო გვაქვს. შესაბამისად, როგორც წინააღმდეგი ვართ ჩვენთან ზემო სვანეთში ასეთი ტიპის მშენებლობების განხორციელების, უცხადებს სოლიდარობას რაჭველებს. მემაჩნია, რომ ეს ძალიან სპეციფიკური საკითხია და მიტინგზე და რაღაც ხელმოწერებით ესეთ საკითხები არ უნდა წყდებოდეს, სპეციალისტები უნდა წყვეტდნენ. კასკადის პროექტი ენერგეტიკული მიზნებისთვის რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონების მონაწილეობას ითვალისწინებს. 320 მილიონიანი პროექტის მშენებლობა ონის მუნიციპალიტეტში მდინარე რიონზეა დაგეგმილი. გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის მიხედვით კასკადური პროექტის სიმძლავრე, რომელიც ორი ჰესის მშენებლობას გულისხმობს 202 მეგავატს შეადგენს. აქციაზე მყოფი გეოლოგები და დარგის ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ამ ანგარიშის სეისმური ნაწილი სუსტია. ამავდროულად კი არაფერს ამბობს იმ რისკებზე, რომელიც რიონის წყლის დონის დაწევას უკავშირდება. გეოლოგიური პირობები მძიმეა აქა, სეისმოლოგია გეოლოგიურ პირობებს კიდევ უფრო ამძაფრებს, ასე ვთქვათ, და კიდევ ერთი საკითხი, ეს არის ენერგეტიკული საკითხი, რომელზეც თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი მწვავე გადაუდებელი საჭიროება ამ ობიექტებისა დღეს საქართველოში არ არსებობს. მესამე სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც დღეს ონის აქციას შეუერთდნენ, ხას უსვამდნენ, რომ ჰიდროკასკადის საპროექტო ზონაში ქალაქი ონი, სოფლები სორი, კომანდელი, ხურუთი, ლაგვანთა, ნაკიეთი და გლოლა ხდებიან. შესაბამისად, დასახლებული პუნქტების ამ რაოდენობას ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა მოусმინოს და მათი აზრი გაითვალისწინოს. ჩვენ გვაინტერესებს, ვინ იღებს პასუხისმგებლობას ამ მოსახლეობის სიცოცხლეზე, ვინ იღებს პასუხისმგებლობას სხვადასხვა მიმართულებით. ბუნებრივია ეს პასუხისმგებლობა ხელისუფლებამ უნდა აიღოს და რა თქმა უნდა ჯერჯერობით პასუხი არ ისმის მათგან. პროექტის მშენებლობაზე ხელშეკრულება 2015 წელს ენერგეტიკის სამინისტროსა და შპს-ს შორის გაფორმდა. მოამბე დაინტერესდა საკითხზე ერთის მხრივ ეკონომიკისა და გარემოს დაცვის სამინისტროების, მეორეს მხრივ კი შპს-ს პოზიციები, თუმცა უქმე დღეების გამო ვერც ერთი მათგანის პასუხისმგებელ პირთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. პასუხს ელოდებიან ონშიც, სადაც დღეს აღნიშნეს, რომ თუ მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, მოსახლეობა აქციებს პერმანენტულად გააგრძელებს. ორი დღის წინ მინდელის შახტში მომხდარი ტრაგედიის მიზეზების დასადგენად გამოძება გრძელდება პარალელურად ტყიბულში მოკვლევა სპეციალური ჯგუფი აწარმოებს. მინდელის სახელობის შახტში შემთხვევის ადგილი შრომის ინსპექტორებმა და ეკონომიკის სამინისტროს ზედამხედველობის სააგენტო სპეციალისტებმა დაათვალიერეს. დღესვე საავადმყოფოდან გაწერეს ერთი დაშავებული, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა სამაკმაყოფილებელია. 5 აპრილს დაშავებული მეშახტემურმა ნაშოთია მომხდარის დეტალებს იხსენებს და ამბობს, რომ უბედური შემთხვევის მიზეზი უსაფრთხოების ნორმების დარღვევა არ ყოფილა. ის ვარაუდობს, რომ მომხდარის სამთო დარტყმას უკავშირდება. მეორე დაშავებული 55 წლის გიორგი ნიკაბაძე კი ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. მედიკოსების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ჩემი ვარაუდით, ვფიქრობდი, რომ იყო სამთო დარტყმა.
მე იქნა იმ მომენტში მე კონვერტი როჩავდი ხო არც ხმას ვერ ვიხსენე ვან აფეთქების ხმა გამეგონოს ან რამე გამოგონოს ამას ვერ ვიხსენე იმიტომ რომ არ გამიგონი ცეცხლი ყოფილიყო გაზი რო აფეთქებულიყო შიგნით დამწვარი ვიქნები შემთხვევა რამაც გამოიწვია ამ წუთში გვიჭირს იმის თქმა დაზუსტებით რომ აქ არის ძალიან შრომატევადი სამუშაო ჩასატარებელი აქ უნდა დაველოდოთ ჩვენ აუცილებლად ექსპერტ კრიმინალისტების დასკვნას სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნას უნდა დაველოდოთ ასევე შესაძლოა საგამოძიებო უწყების იმ დასკვნას რაც დაიდება აჩაღობა წალკის რაიონში ორი ნიღბიანი პირი ერთ-ერთ სახლში შეიჭრა, სადაც მოხუცი ცოლ-ქმარი ცხოვრობდა. ადგილობრივების ინფორმაციით 76 წლის მამაკაცი ცხელი უთოთი აწამეს. სახლიდან 600 ლარამდე თანხაა წაღებული. დაშავებული გამთენისას დაახლოებით 4 საათზე მეუღლემ ნახა, რომელსაც სახლის მეორე სართულზე ეძინა და მომხდარის შესახებ არ გაუგია. დაშავებულს პირველადი დახმარება სამედიცინო დაწესებულებაში აღმოუჩინეს და უკვე სახლში იმყოფება. ოჯახი მედიასთან ურთიერთობას ერიდება, ისინი ამბობენ, რომ ძარცველები დაემუქნენ. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. აუდიტორია 115 წევრების საქმეზე სასამართლო პროცესი 20 აპრილისთვის გადაიდო. პროცესის გადადება ადვოკატებმა მასალების გაცნობის მიზნით მოითხოვეს. საუბარია მასალებზე, რომლებიც სამართალდამცველებმა სასამართლოს წარუდგინეს, მათ შორის მასალა, რომელშიც პარლამენტთან აუდიტორია 115 წევრების დაკავებაა ასახული. უშინ დაკავებულმა ხუთივე პირმა სასამართლოს დატოვების შემდეგ განაცხადა, რომ კვლავ გააგრძელებენ ბრძოლას შრომითი უფლებებისთვის და ამ მიმართულებით ხელისუფლებას მათი მოთხოვნების შესრულებისკენ მოუწოდებენ. აუდიტორია 115-ის 5 წევრი გუშინ პარლამენტთან გამართულ აქციას დააკავეს. საგამოძიებო უწყება ხუთივე მათგანს წრულმან ხულიგნობას და პოლიციელის მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ედავება, რაც სანქციის სახით ჯარიმას ან 15-დღიან პატიმრობას ითვალისწინებს. სატვირთო ავტომობილების, ავტობუსებისა და მიკროავტობუსების შემდეგ სავალდებულო ტექ-დათვალიერების გავლა იურიდიული პირების საკუთრებაში არსებულ ავტომობილებსაც მოუწევს. ტექნიკური ინსპექტირების ახალი ეტაპი 1 ივლისიდან დაიწყება. კომპანიებს მოსამზადებლად, ინსპექტირების ცენტრებს კი ხარვეზების გამოსასწორებლად თითქმის 3 თვე აქვთ. ექსპერტები სხვა პრობლემებთან ერთად ავტომობილების ტესტირების ცენტრებში პერსონალის ნაკლებობაზეც საუბრობენ. რა გეგმა აქვს ეკონომიკის სამინისტროს მარიამ აფციაურიგი ამბობთ. მანქანას ტექ-დათვალიერება არ აქვს გავლილი, იმიტომ რომ საჭიროება არ იყო ამის. ეს ავტომობილები დასუფთავების კომპანიის საკუთრებაა. ამჟამად კომპანიას მანქანების ტექნიკური ინსპექტირების ვალდებულება არ აქვს და ამიტომ მსგავს პროცედურას არ ატარებს. 1 ივლისიდან კი ბიზნეს გეგმაში ახალი ხარჯების გათვალისწინება მოუწევს. სწორედ ამ პერიოდიდან ამოქმედდება ავტომობილების სავალდებულო ტექ-დათვალიერების ახალი ეტაპი, რომელიც იურიდიული პირების საკუთრებაში არსებულ ავტომობილებს შეეხება. ერთი მსუბუქი მანქანის შემოწმება 60 ლარი ღირს. შესაბამისად, ამ კომპანიისთვის, რომელსაც 15 ავტომობილი ხავს, წლიური ხარჯები 900 ლარით გაიზრდება. მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში ჯარიმა კომპანიისთვის 200, მძღოლისთვის კი 50 ლარი იქნება. ჩვენი კომპანია მიესალმება ამ რეგულაციას, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, ფინანსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ მზად ვართ ამისთვის, შესაბამისად კანონიც გვავალდებულებს ამას. ეკონომიკის სამინისტროს მონაცემებით 1 ივლისიდან ტექ-დათვალიერების გავლა დამატებით 75,000 ავტომობილს მოუწევს. ახალ ნაკადს კი ინსპექტირების ცენტრები მომზადებული უნდა დახვდნენ. დღეს მოქმედ 27 ცენტრში 37 ხაზი მუშაობს. თითოეულ ხაზზე მანქანის ერთი კონკრეტული სისტემა, მაგალითად სამუხრუჭე ან სავალი ნაწილი მოწმდება. თუმცა ეკონომიკის სამინისტროს გათვლებით ეს საკმარისი არაა და 1 ივლისამდე 60 ახალი ხაზი უნდა ამოქმედდეს. ვინც აკმაყოფილებდა იმ პირობებს, რომელიც განსაზღვრული იყო და ინვესტიციების ადასტურება შეძლეს, მათთან გაფორმდა ხელშეკრულებები და მათ მიეცათ ვადა, რომ 1 ივლისამდე მათ უნდა გაიარონ აკრედიტაცია. ეკონომიკის სამინისტრომ 37 ხაზის გამართულობა შეამოწმა და დარღვევები აღმოაჩინა. მაგალითად, ტესტირების ერთ-ერთ ცენტრში, რომელიც მსუბუქ და სატვირთო ავტომობილებს ამოწმებს, მსუბუქი მანქანების ინსპექტირებისთვის აუცილებელი ყველა აღჭურვილობა არ აღმოჩნდა. კომპანიებთან, ვისაც ჰქონდათ, ვინც იყვნენ აქამდე უკვე აკრედიტირებული და მოქმედი, მათ გაიარეს რეგულარულად, ასე ვთქვათ, აკრედიტაცია ახალი მოთხოვნების შესაბამისად, რამოდენიმე მათგანს შეუჩერდათ მოქმედების არეალი. სპეციალისტების ნაწილი ცენტრების ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან ერთად კადრების სიმცირეზეც საუბრობს. მათი განმარტებით ახლა პერსონალის რაოდენობა საკმარისია, თუმცა რამდენიმე თვეში დამატებით 75,000 სატრანსპორტო საშუალების შემოწმებას კადრები შესაძლოა არ იყოს. თავარი გამოწვევა პირველი არის ის, რომ ეს უნდა იყოს საკმარისი რაოდენობით, გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი.
მეორე, რომ ტექნიკურად იყოს გამართული საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად და ეს ელექტრონული პროგრამები, ბაზები იყოს მაქსიმალურად დატვირთული სწორად. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ კადრების დამატება და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ეტაპობრივად მოხდება და 2 წელიწადში საქართველოს მასშტაბით 145 ხაზი იმუშავებს. აქედან 69 დედაქალაქში. მთიანი რეგიონებისთვის კი გამოიყოფა ეგრეთ წოდებული მობილური ხაზი, მოძრავი მოწყობილობა, რომლითაც ავტომობილებს სხვადასხვა რეგიონში შეამოწმებენ. ავტომობილების სავალდებულო ტექდათვალიერება ქვეყანაში 2018 წლის იანვრიდან ამოქმედდა. თუმცა პირველ ეტაპზე ეს მხოლოდ 3,5 ტონაზე მეტი მასის მქონე სატვირთო ავტომობილებს, ასევე მიკროავტობუსებსა და ავტობუსებს ეხება. მთელ ავტოპარკზე სავალდებულო ტექდათვალიერება 2019 წლის იანვრიდან გავრცელდება. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? უნგრეთში საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან ევროკავშირის წევრებს შორის ეკონომიკის დისტემპით გამორჩეული უნგრეთის მოქალაქეები დეპუტატებთან ერთად მომავალ მთავრობასაც ირჩევენ. გამარჯვებას უნგრეთის პრემიერ ვიქტორ ორბანს უწინასწარ მეტყოლებენ. მთავარი ინტრიგა კი მაინც ის არის, შეძლებს თუ არა ორბანის პარტია უმრავლესობის მოპოვებას. უნგრული არჩევნები ლევან ახალაიას სიუჟეტში. 48 წლის ლასო რეიში ერთ-ერთია, ვინც მთავრობისგან საარჩევნოდ 36 ევროიანი ვაუჩერი მიიღო. საჩუქრითის კომუნალური გადასახადების დაფარვა შეძლებს. უნგრეთის სამხრეთით მდებარე ქალაქ ჰოსუჰეტინში მცხოვრები 2 შვილის მამა უკვე 1 წელია დასაქმების სახელმწიფო პროგრამის მონაწილეა. ამბობს, რომ ხელფასი მხოლოდ საარსებოდ ყოფნის. მაგრამ თუ საქმე არჩევანს ეხება, ის ხმას მაინც სახელისუფლებო გუნდს აძლევს. ლასო მარტო არ არის. კვლევების უმეტესობა 54 წლის ვიქტორ ორბანისა და მისი თანაპარტიელების გამარჯვებას პროგნოზირებს. ორბანი უკვე 8 წელია უნგრეთის უცვლელი პრემიერ-მინისტრია. თანამდებობის შენარჩუნებაში მას უნგრეთის ეკონომიკის ზრდა ეხმარება, რასაც თავის მხრივ ევროკავშირის ფინანსური რესურსებით უზრუნველყოფს. ორბანის ახალი სლოგანია ჩვენთვის უნგრეთი პირველია. კონსერვატორი და ნაციონალისტი, როგორც თავად ამბობს, არალიბერალური დემოკრატიის მომხრეა. ორბანმა ლამის პირად მტრად გამოაცხადა თანამემამულე ბიზნესმენი ჯორჯ სოროსი და არასამთავრობოებს სამშობლოს ღალატში არაერთხელ დასდო ბრალი. სამშობლოში უნგრეთის პრემიერი ბრიუსელის კრიტიკას არ ერიდება, განსაკუთრებით, როდესაც საქმე მიგრანტების მიღებას ეხება. ბრიუსელი არ იცავს ევროპას და არაჩერებს იმიგრანტებს მათ მიგრაციის მხარდაჭერა და ორგანიზებას ურთ. მათ ევროპის მოსახლეობის ჩანაცვლება უნდათ, რათა ჩვენი კულტურა და ცხოვრების წესი დაიკარგოს. წინასაარჩევნოდ ორბანი არაერთ სკანდალში გაეხვა. ყველაზე ხმაურიანი ევროკავშირის ფულის არამიზნობრივ ხარჯვას ეხება. გამოძიება დაწყებულია საქმის მთავარი ფიგურანტი კი უნგრეთის პრემიერის სიძეა. კორუფცია არის ის თემა, რომელსაც ორბანის წინააღმდეგ ოპოზიცია დღეს აქტიურად იყენებს. კვლევების მიხედვით წარმატების მეტი შანსი წარსულში ულტრანაციონალისტურ პარტია იობიქს აქვს, რომელიც ახლა ცენტრისტულ პოლიტიკას მისდევს. რა დაემართა გასულ 8 წელიწადში არასამთავრობოებს, პარტიებს, მოქალაქეებს, ვინც ხმა ამოიღო მთავრობის წინააღმდეგ, მოხდა მათი დისკრედიტაცია, ისინი დაასამარეს, დააშანტაჟეს, კორუფციაში გაახვიეს, მოატყუეს, რა უნდა გააკეთოს ორბანმა ამაზე მეტი, მაინც და მაინც ხალხს უნდა ესროლოს. პოლიტოლოგი კალმან მისეი მიიჩნევს, რომ ყველაზე მეტად სწორედ იობიკის პროგრამა არის ამ მომრჩეველთა მოთხოვნებზე ორიენტირებული. მისივე თქმით, კრიტიკულად განწყობილი ელექტორატის გულის მოგება შეიძლება ისეთი პრობლემატური საკითხებით, როგორიც არის მაგალითად მოუწესრიგებელი ჯანდაცვა და განათლების სისტემა. მოამბესთან საუბრისას ცენტრალური ევროპული უნივერსიტეტის პროფესორი სხვა საფრთხეებზეც საუბრობს. უნგრელი ამომრჩევლების ნაწილი შეშფოთებულია ორბანის ახლო ურთიერთობებით რუსეთთან, რისი ახსნაც რთულია. ასევე არსებობს როსატომის ძალიან დიდი ინვესტიცია, რომელიც ბირთვული სადგურის გაფართოებას აპირებს. საუბარია 12 მილიონ დოლარზე. ამიტომ ხალხს ეშინია რუსეთზე და კერძოდ პუტინზე მზარდი დამოკიდებულების. უნგრელი ექსპერტების უმეტესობა თანხმდება, რომ დღეს ოპოზიციას ორბანის დამარცხების ძალა არ აქვს. მიზეზი საარჩევნო კოდექსია, რომელიც უპირატესობას ძლიერ პარტიებს ანიჭებს, განსაკუთრებით, როდესაც ოპოზიცია დაყოფილია. თუმცა ორბანის ოპონენტებს მაინც შეუძლიათ გარკვეული პრობლემები შეუქმნან მთავრობას. ოპოზიციას ჯერ კიდევ აქვს შანსი, ამისთვის ორი გზა არსებობს, ან ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს, ან ასეთი კანდიდატები თავად ამომრჩევლებმა აირჩიონ. მათ უნდა მისცენ ხმა ოპოზიციის ყველაზე ძლიერ კანდიდატებს ყველა რაიონში. უნგრელები პარლამენტის ახალ შემადგენლობასთან ერთად მთავრობასაც ირჩევენ. ვინ იმუშავებს ამ შენობაში და გახდება თუ არა ვიქტორ ორბანი უნგრეთის პრემიერი მეოთხედ, ეს 8 აპრილს საღამოს გახდება ცნობილი.
გერმანიის ქალაქ მიუნსტერში მინი ავტობუსი თავდასხმას 4 ადამიანი ემსხვერპლა 20 კი დაშავდა, მათგან 6 დაშავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია. პოლიციის ინფორმაციით თავდასხმელმა თავი მოიკლა. თავდასხმის ქალაქის ძველ ნაწილში მოხდა, სადაც ამ წუთებში სპეცოპერაცია მიმდინარეობს. მოსახლეობის ევაკუაცია დროულად განხორციელდა. გერმანული გამოცემა Deutsche Welle-ს ცნობით, მინი ავტობუსში კიდევ 2 პირი იჯდა, რომელიც შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. ფრანკფურტში საქართველოს საკონსულო გერმანელ სამართალდამცველებთან კონტაქტზე იმყოფება და მათგან ინფორმაციას იღებს. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ. მათივე ინფორმაციით ჯერჯერობით მათ ცნობა არ აქვთ, იმყოფებოდნენ თუ არა ქალაქ მიუნსტერში შემთხვევის ადგილზე საქართველოს მოქალაქეები. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ეიმობენ ხვალ ევანგელურ ბაპტისტური და ევანგელურ პროტესტანტული ეკლესიები, ასევე სახარების წმენის ეკლესია და საქართველოს სახარებისეულ ქრისტიან ბაპტისტთა ეკლესიების კავშირიც. სახარების წმენის ეკლესიაში საზემო ღვთისმსახურება დღეს 23 საათზე დაიწყება. შესრულდება საგალობლები, წაიკითხავენ ეპიზოდებს საღვთო წერილიდან, ასევე იქ ადაგებს ეკლესიის ეპისკოპოსი ოლეგ ხუბაშვილი. ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიაში საღვთო ღვთისმსახურება, ქადაგება, ლოცვა და ევქარისტია 23 საათზე და 45 წუთზე დაიწყება. სადღესასწაულო ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ კი დაიწყება ფესტივალი. უკვე გამთენისას ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის მსახურები მრევლთან ერთად ავტობუსებით აბახმელას ტერიტორიაზე გავლენ, სადაც ცისკრის ლოცვას აღავლენენ. საქართველოს სახარებისეულ ქრისტიან ბაპტისტთა ეკლესიები კი ღვთისმსახურებას 22 საათიდან დაიწყებენ. ღამის თევის დროს მოხდება სახარებიდან ქრისტეს ცხოვრების შესაბამისი ეპიზოდების წაკითხვაც. საზემო ღვთისმსახურება 23 საათზე დაიწყება ევანგელურ პროტესტანტულ ეკლესიაშიც. აღდგომის დღესასწაულს დღეს ღამით აღნიშნავენ ნინოწმინდაში მცხოვრები დუხაბორებიც. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობები, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა 1 TV-ზე შეგიძლიათ. America is a place where all things are possible.